საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. გაკვეთილის თემა საქართველოს მდებარეობა, მისი საზღვრები და მეზობლები და შავი ზღვა. საქართველო მდებარეობს კავკასიის შუაგულში, ხოლო კავკასია მდებარეობს ევროპისა და აზიის მიჯნაზე. ესე იგი საქართველოს მდებარეობს ევროპისა და აზიის მიჯნაზე. საქართველოს ჩრდილოეთიდან ესაზღვრება რუსეთი, აღმოსავლეთიდან აზერბაიჯანი, სამხრეთიდან სომხეთი და თურქეთი, დასავლეთიდან შავი ზღვა. კავკასიონის მთავარი ქედი კავკასიას ყოფს ორ ნაწილად, ჩრდილოეთ და სამხრეთ კავკასიად. საქართველო, სომხეთი და აზერბაიჯანი მდებარეობს სამხრეთ კავკასიაში, რუსეთი ჩრდილოეთ კავკასიაში. საქართველოს ფართობია 69.7000 კვადრატული კილომეტრი. მისი საერთო საზღვარი არის 2000 კილომეტრამდე. ყველაზე გრძელი საზღვარი საქართველოს აქვს რუსეთთან, რომლის სიგრძე 800 კილომეტრია. აქ საზღვარი გადის კავკასიონის მთავარ ქედზე. ხშირად სახელმწიფოებს შორის საზღვარი გადის ბუნებრივ მიჯნებზე. ასეთი ბუნებრივი მიჯნები შეიძლება იყოს მდინარე, ქედის თხემი, მთა, უღელტეხილი და სხვა ბუნებრივი წარმონაქმნები. საქართველოში ესეთი დიდი ბუნებრივი მიჯნა არის კავკასიონის მთავარი ქედი, რომელიც საქართველოს გამოყოფს რუსეთისაგან. ადრე სამფლობელოებს შორის საზღვარი შეიძლება გასულიყო ვიწრო ხეობებზე, რომელსაც კლდეკარები ეწოდებოდა. მტრის სავარაუდო შემოსევის დროს კლდეკარები ადვილად იკეტებოდა და მტერი ვერ შემოდიოდა კლდეკარში. ამჟამად სახელმწიფოებს შორის საზღვარზე, იქ სადაც გზები და გზები საავტომობილო და სარკინიგზო გზები უკავშირდება სახელმწიფოები ერთმანეთს, მოწყობილია სასაზღვრო გამშვები პუნქტები და საბაჟოები, სადაც ხდება მგზავრების გადაყვანის და ტვირთების გადაზიდვის აღრიცხვა და კონტროლი. ასეთი საბაჟოები და სასაზღვრო გამშვები პუნქტები საქართველოში არის მაგალითად სარფში, რომელიც ბათუმთან ახლოს არის. საქართველოს დასავლეთიდან ესაზღვრება შავი ზღვა. შავი ზღვა ადრეც და ახლაც ძალიან მნიშვნელოვანი ზღვა არის საქართველოსთვის, რადგან ადრეც და ახლაც საქართველოში შავი ზღვის მეშვეობით შემოდიოდა და გადიოდა ტვირთები. საქართველო შავი ზღვით უკავშირდება შავი ზღვის ქვეყნებს, ევროპის და მსოფლიოს დანარჩენ ქვეყნებს. ტვირთები გადაიზრდება დიდი გემების, ტანკერების მეშვეობით და ეს ტანკერები შემოდიან და გადიან პორტებში. ასეთი პორტები საქართველოში არის ფოთის და ბათუმის პორტები. ამრიგად ჩვენ განვიხილეთ საქართველოს მდებარეობა, საზღვრები, მისი მეზობლები და შავი ზღვა. გაკვეთილი დასრულებულია, გმადლობთ ყურადღებისათვის.